No, det sagde du med, altså det læste jeg lidt så. Tror jeg, vi skal mig hjemme. Mae am narefs. Da me ara pe ar da me marte. Fai me, echla am gada ce mis mere, ise nes birbade sara vinari getebs da. Tu qon am da itzko. Magaze brinda sara. Alba di ze jangi shatma. Tro e chari rogorts, kbilis, pasta an avets pchunili, tchwiristis. Moge samlubit me gorebo. უკვე მეორე წელია ადამიანები, რომელთაც მოგზაურობის საშუალება ჰქონდა, თუნდაც ვერ გეგმავენ თავიანთ ზაფხულს. ჩვენ დამთავრდა ის დრო და დასრულდა ის დრო, როცა ჩვენ საუბრობდით იაფავიო კომპანიებზე და უვიზო რეჟიმი გვიხაროდა. რადგანაც ერთმა პატარა ვირუსმა მნიშვნელოვნად შეცვალა ჩვენი ცხოვრება და ყოველ შემთხვევაში ნამდვილად აღარ გვაქვს ჩვენი ცხოვრების დაგეგმვის უნარიც კი, აი ეს უნარი წაგვართვა. აი ამ პატარა ვირუსმა, რომელიც აგრძელებს არსებობას, იცვლის ფორმას და ამ ვირუსთან ბრძოლაც გრძელდება. დღეს მე ერთ ძალიან საინტერესო ადამიანს გაგაცნობთ, ის იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, ეს გახლავთ მაქს პლანკის ინსტიტუტის მეცნიერი ბიოლოგი ბატონი თემურ კურცხალია. რომელიც ჩაგვერთვება ბერლინიდან და ვისაუბრებთ ჩვენ იმაზე, თუ არსებობს კოვიდთან ბრძოლის ალტერნატიული გზები. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ამ ინტერვიუზე. მე გუშინ მკითხულობდი, უბრალოდ გამახსენდა თქვენი ლექცია, მე მგონი კრიპტობიოზის შესახებ საქართველოში, ხო, რამდენიმე წლის წინ იყო ეს პრინციპში. კი, ლაშასი ისეთოჩი საუბრები დავაკითხე. დღევანდელ სიტუაციასთან კავშირს ხედავ, მე არ ვიცი თუ გამისწორეთ ალბათ. ეს კრიპტობიოზი, რომელიც რაღაც ორგანიზმის როგორ ახსნათ, მდგომარეობაა, ხო, სიკვდილსა და სიცოცხლის შორის. ხო, დეტალებით დავინტერესი, კოღოებიო, არ ვიცოდი რომ კოღოების მაგალითიც კი წავიკითხე, რომ კოღოს მაგალითი არის, რომ აი ესეთ მდგომარეობაში შეიძლება ესე ცოტა მხატრული სახით რო დავიწყოთ, რომ დღევანდელი ჩვენი სიტუაციაც გავს აი ამ მდგომარეობას სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის პლანეტას. ცოტა შორს მოტანილი მაგალითია, მაგრამ რა საგურველია გავს ერთ რაღაცით, იცი რა, ისეთ რა არის, რომ ეს კრიპტობიოზი არის გამოწვეული იმით, რომ ადამიანი კი არა, ორგანიზმი უნდა გადარჩეს. გადარჩეს იმ სიტუაციაში, როდესაც არ აქვს მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ნაწილები სიცოცხლისათვის, მაგალითად წყალი, ჟანგბადი, ძალიან ბევრი მჟავა გარშემო და ასე შემდეგ. ზოგიერთ ორგანიზმს აქვს საშუალება, რომ ფაქტურად თავი მოიმკვდაროს. და გადავიდეს ისეთ სიტუაციაში, როდესაც არ ცოცხალია და არ მკვდარი, სხვა შორის ეხლა ვწერ სტატიას რუს მეცნიერებთან ერთად, აი ის დიდი ამბავი იყო, რომ ესე აღმოაჩინა ციმბირში, კულიმაში, ესენი რა ქვია, სპეციალის ჭიები, აი მაგათი ის დნმ გავხსენი და ყველაფერი, ესე იგი აბსოლუტ წარმოუდგენელია, 40,000 წელიწადი ეს ცხოველები იყვნენ გაყინული. დიახ. და ხან ქალმა წარმოუდგენელი მართლა ძალიან საინტერესო კალია ის, ვინც განაკეთა და ასხა წყალი და გაცოცხლდნენ ეს ჭიები ისევ და ეხლა ჩვენთან არის ლაბორატორიაში და სხვა ის არის სახეობაა. ფაქტიურად ესე იგი 40,000 წელი თითქოს გადაახდენ, რომ ესე იგი ჩვენი ბაბუების კი არა, ბაბუების რა ვიცი რა კვადრატ იმაში აღებული, ესე იგი იქიდან მოვიდა. აი იქ რამდენადაც ვიცი, ეს სხეული თავს იცავს, რაღაც ლულის პოზას, ლულის მდგომარეობას იღებს, ხო? ის როგორ არის, აი მე რატო დამაინტერესა ამ ყველაფერმა, იმიტომ რომ ნიჭიერება და სხვა არის თავარი დამახასიათებელი თვისება სიცოცხლის. ნიჭიერება და სხვა. ჩვენ ვიღებთ გარედან საგვებს, გამოშალებ მას ვიღებთ ენერგიას, აი ამ ორგანიზმებში ამ სიტუაციაში ნული ისა რა ქვია მინიფერებათა ცვლა. ეს არის ფაქტიურად როგორც მკვდარ ორგანიზმს. მაგრამ საკმარისია მისე წყალი ან ჟანგბადი გამოდიან გარე და იწყებენ თავის ასე ვთქვათ ქმედებას და აი ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. სხვა შორის ერთ რაღაცას მოგიყვევი, იცით ალბათ ვინ არის ფან ლევერკუზენი?
ხოდა მაგ იყო მისი რა ქვია ძალიან დიდი ათეისტი იყო და მოკლედ არ ჯეროდა ღმერთის და 79-13 წლის ასაკში თავისი მიდან რა ქვია წყლის რა ვიცი რა ქვია შოლობი თუ რა დავარქოთ იქიდან აიღო მტვერი ჩადო წყალში და პირველი მიკროსკოპი მაგანაც არ ქონდა და დაინახა რომ უცბად რაღაცები გაცოცხლდა და ამ დამა დაიჭერა ღმერთი 79 წლის იყო და ესე იგი მოკლედ ასე თქვა რომ ესე იგი შეიძლება წარმოქმნა სიცოცხლის არაფრისგან და მე 200 წელი წადი ნიუტონი ჩაბული იყო მაღაში პასტერიც უფრო და ესე იგი იყო ესეთი კითხვა არის ესეთი რაღაცა რომ შეიძლება ნულიდან წარმოიქმნას სიცოცხლე თუ არა ეხლა გავარკვიეთ რომ პრინციპში არა ეს არის ასე თქვა ეს გადასვლა ამ კრიპტობიოში და აი ამის გარკვეულ ძალიან დამაინტერესა და პრაგმაზე მუშაობდა როგორც გეონები ესე დასავლური კულტურა მაინცდამაინც არაიტაცებდა თქვენს აი ამ ძიებას თუ გავითვალისწინებთ მის დღევანდელ მდგომარეობას ახლა მაგალითად ეს ისევ რომ კოვიდს რო დაუბრუნდეთ აქ ხო ძალიან მნიშვნელოვანია ასე ვთქვათ კულტურა და იგივე ვთქვათ სიკვდილის მიმართ დამოკიდებულებაც განსხვავებული აი ძალიან საინტერესოა დასავლეთი როგორ აღიქვამს პანდემიას ინდოეთში მაგალითად აი როგორ აფასებენ იმას რაც ხდება ინდოეთში მე წავიკითხე რამდენიმე წერილი სადაც სულ ხაზგასმულია რომ ჰიგიენას არიცავენ ანუ მიზეზი იმისა რომ პანდემია რო სამეროდან მხოლოდ ჰიგიენაზე და არა იმაზე თუ როგორია დამოკიდებულება კულტურისა სიკვდილის მიმართ და სიცოცხლის მიმართა. აბსოლუტურად, აბსოლუტურად გეთანხმები და ბაჭორი ძალიან კი არ მაღელოს, უბრალოდ მახშფოთეს ეს ამბავი, იმიტომ რომ მე ინდოეთთან მაქვს ძალიან გრძელი და დიდი კავშირი, ვარ ვიზიტინგ პროფესორი ბანგალორის უნივერსიტეტში, ასევე ბომბეიში და ამიტომ უამრავ მეგობარ მყავს, მაგასაც მოყვებით, ყოველთვის დაკავშირებით, რასაც ახლა მაგეთებ, მაგრამ აი ეს მიდგომა რომ ესე იგი ინდოელები ხელფის არიბანენ და რაღაცა აი ეს არის პრინციპში საშინელება რაც ევროპული ასე ეგრეთოლა აროგანცი რასაც ქვია რა რომ ესე იგი რომ ჩვენ ყველაფერი კარგი გვაქვს თუ ყველაფერი კარგი გვაქვს რატომ მოხდა ეს ამბავი ჩვენ შეიძლება და ძალიან საკმაოდ დიდი დანაკარგი ქონდათ აქაც იტალიელებს და ბატონო თემურ გაგაწყვეტინებთ ინდოეთი კი არა აი ზუსტად იტალია რადგან ახსენეთ გამახსენდა რომ ზოგიერთი ექიმი რომელიც ცხოვრობს თუნდაც გერმანიაში ან სკანდინავიის ქვეყნებში დანიაში და სხვა ქვეყნებში აღარ დავასახელებ მაშინ აი ასე ხსნიდა პანდემიას იტალიაში რომ ესენი არა ნუ ასეთი უდისციპლინო ხალხია მოგეხსენებათ ასეთი კულტურა ხმაურიანები არიან ხმამაღლა ლაპარაკობენ ესეც კი გავიგე იფურთხებიან ლაპარაკის დროს და ამიტომ მოედო ასე ვირუსი ქვეყანას. ეს ნუ პრინციპში ესეთი შენიღბული ფაშიზმია, ჩემი აზრით, რომელიც რასაკურველი გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ ეს არის აი ეს დიდი ვითომ ყველაფერი აკეთდება სწორად, მაგრამ როდესაც რაღაცა დიდი რაღაცა ხდება, მე არ მოჩდება, რომ თურმე ისინი სვანერად სვანერ მიდგომაა და სვანერი ის არის, რა ქვია, ფაქტორები, რომლებიც ამასა მოქმედებენ და აი ეს ფაშიზმი და რასიზმი სხვათა შორის დიდი ხანი დარჩება. მე ეს მგონია რომ ის იქნება და ამ კოვიდმა კიდევ ახლებურად გამოავლინა ეს უთანასწორობა რომელიც არის ხო პლანეტაზე. აბსოლუტურად. დიახ, ინდოეთზე საუბრობდით და გაგაწყვეტინეთ რა კავშირი გაქვთ და მართლა ისეთი შაბიშილება რჩება რომ იქ მხოლოდ იხოცებიან ადამიანები კოვიდით და არანაირი კვლევა არ მიმდინარეობს თითქოს ნუ მედია დასავლური ხშირად ასე აშუქებს ამ სიტუაციას. მაგრამ შეიძლება საპირისპირო ამბავი. ესე იგი, ინდოეთი ჯერ დავიწყებ იმ ურთიერთობასთან და ინდოეთთან მაქვს ძალიან ხანძლივი და ძალიან ახლო მეგობრობა და ურთიერთობა. მაგალითად, ბანგალორის ნაციონალური სამეცნიერო ცენტრის დირექტორი, ჩემი ძალიან ახლობელი მეგობარი და მისი შვილის ნათლიევა. ადარა ქრისტიანული მიდან არის, რა ქვია, უმცირესობიდან. მაგრამ ესე იგი, ეს და უამრავი მეგობარი იყოს. და ვარ, როგორც გითხარით, ვიზიტინგ პროფესორი, ანუ პროფესორი მამაკ უნივერსიტეტში. ეხლა რა შეეხება გამოკვლევებს. როდესაც ეს დაიწყო ეს ყველაფერი და მე დაურეგე იმას რა ქვია, ჯიტუს, სატია ჯიტ მაიორს,
მან მითხრა რომ და მოდი რომ მოდი რაღაც რაც მოუყევი მე რაღაცა თქვენთან მინდა ამის მოყოლა მოდი ეს გავაკეთოთ ყველაფერმა ერთადო და ასე თქვა ინდოეს შეიძლება სწორედ ის რაც აკეთებს შენ და მართლა ჩართო თავის ინსტიტუტი რომელმაც დაიწყო უფრო მეტი კვლევა ვიდრე ჩვენ ქონდა გერმანიაში სხვა შორის და მათ პირდაპირ აქვს საშუალება კოვიდის ვირუსზე მუშაობს რაც გერმანიაში შეუძლებელი იყო. ერთადერთი ადგილი სადაც ევროპა შეიძლება ამის ჩატარება არის ფინეთი სხვა შორის და ლუქსემბურგის პატარა ინსტიტუტი რომელშიდაც ძალიან დიდი ფული უნდა გადაიხადო რომ რაღაც ცნები ჩაგიდო. ამ დროს ინდოეთში მოხდა ის რომ ესე იგი არა ნაცნობობით არა ასე ვთქვათ ხლობლობით ჩვენმა ფირმამ გადაიხადა ფული, დაიწყეთ ისე რა ქვია კვლევები და ძალიან საინტერესო იყო რა წარმოუდგენელი რეზულტატები აქვს, რომელიც ასე ვთქვათ ყოველ დღე მოდის ჩვენთან ურთიერთობა არის ძალიან ახლო ყოველდღიური და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ის რომ ესე იგი არაფერი არ აკეთება პირი. თუ საიდუმლო არ არის, იქნებ გვიამბოთ ამ კვლევის შესახებ. მე თქვენ შარშან დაახლოებით ამ დროს უფრო ადრეც ეკა კოსიტაძესთან ინტერვიუ მოვისმინე და მახსოვს, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ ჰიპოთეზა ჰქონდათ ასეთი, რომ კვლელი ამ პანდემიის დროს არის არაიმდენად ვირუსი, რამდენადაც აი ბაქტერიები, რომელიც მოყვება ვირუსს. ისევ ამ ემხრობით ამ მოსაზრებას თუ არა? ამას ვემხრობ, მაგრამ ამასთან დაკავშირებით კიდე სწორედ რამდენიმე კვირის მერე რაც ეგასთან ჩავწერეთ რომ მომივიდა იდეა რომელიც აი მოგიყვებით მაგაზე რომელმაც მე მგონი შეცვალა ჩემი წარმოდგენა ამას ყველაფერზე და სულ სხვანაირად უდგები ეხლა აი ამას ეს რა არის და ეს უნდა პირდაპირ უნდა თქვა რომ ეს ისეთი ჰიპოთეზა კი არ არის ამიტომ დამყარებულია იმ ცდებზე რომელიც ჩემ ლაბორატორიაში მიმდინარეობს, რომელიც მიმდინარეობს ინდოეთის ლაბორატორიაში და რომელიც მიმდინარეობა ალბათ დაიწყება ძალიან ჩქარა ასევე ფინეთში მასა მოშო. თავარი არის რომ ჩვენ უბრალოდ მე გამიჩნდა ეს იდეა რომ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ პრევენციული სისტემა ანტიმიკრობიალური, რაც ნიშნავს რომ ანტიბაქტერიალური ანტივირუსული, ანტისოკოს ინფექციის. ესე იგი, ყველა სამი. და ეს დამყარებულია ჩემცნაზე, რომელიც იმაზე იყო, რომ ესე იგი ჩვენ მე დეტალებში გულიან შევიდეთ, რომ ჩვენ აღმოაჩინეთ, რომ გარკვეული დამჟანგველები არიან ინიციირებენ, რომლებიც მართლა ყველაფერს აფუჩებენ, რომ მათი ასე ვთქვა, ქმედების გამოსწორება შეიძლება ეგ პატარა მჟავები, რომელსაც ქვია გლიკოლის მჟავა და ლაქტატი. გელაქტატი, ოკეი. და აღმოჩნდა, რომ ამ ნივთიერებებს შეუძლიათ გამოასწორონ აი ამ დამჟანგველების ცუდი თვისებები იმით, რომ ასე ვთქვათ, იცავენ მიტოქონდრიას მათი დაჟანგვიდან. ნუ ესე იგი, ამ დეტალებში არ შეიძლება საკურველი არ არის საერთოდ თქვენს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს თვითონ ეს ერთ-ერთი მათგანია ეს მჟავა, გადადის ამინომჟავა გლიცინში. რომელიც არის ყველაფერში, ყველა ცილაში, ყველა ავიც ყველგან არის. და ეს გლიცინი იწვევს დაცვის, თლიან დაცვის, ასე ვთქვათ, მობილიზაციას. და ამის საშუალებით მიტოქონდრია, რომელიც უნდა დაჟანგულიყო და მომკვდარიყო, აღარ კვდება. ეს გამოვაყენე ჩვენ პირველ ჯავაზე კიდე 14 წელს და ეხლა ამ წელს გამოვაყენოთ Nature-ის ერთ-ერთ შვილობილ ჟურნალში ძალიან მნიშვნელოვანი სტატია არის და მე მგონი დიდი გარღვევაა ნამდვილად, რომელიც ასე თქვა აი ამ დამჟანგველების როლს ანეიტრალებს იმაში, რომ უჭირ. ეხლა რატო არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ჩვენ ეს იმაზე დამყარებული, რომ ჩვენ გვაქვს ნივთიერება ძალიან მაგარი დამჟანგველი, როგორიც არის წყალბადის ზეჟანგი, რომელიც საქართველოში ცნობილია პერეკისის. და რომელსაც ხშირად ბევრ საოცარ რამეზე იყენებენ ხოლმე. აბსოლუტურად. ლეღვის პოტოლის მსგავსად. აბსოლუტურად. აი მაგაში საქმე, რომ ესე იგი, მაგრამ ეს პერეკისი, ანუ ზეჟანგი,
დიხას და ბევრჯერ არ უნდა გამოიყენო, იმიტომ რომ ათეთრებს ხრძილებს. კი. არის დამჟანგველი და უჯრედს რო დაას მაგალითად ჭიებს დავასხათ წყალბადის ზეჯანგი, სამ დღეში დაიღუპებია. 100 მილიმოლი, ხო? კი. მაგრამ კრიპტობიოზი არ მოხდება. არ სიკვდილი პირდაპირ. სიკვდილი, დია. მაგრამ საკომელესია ამ 100 მილიმოლ წყალბადის ზეჯანგს დავუმატოთ 10 მილიმოლი გლიცინი ან გლიკოლის მჟავა. არაფერი არ ხდება. ესენი იღუპებიან ზუსტად ისევე როგორც დაუმუშავებელი ჭიები. ესე იგი. დია. ჰიმა გავაკეთეთ თავებზე, რაღაში ქონდა ისე რა ქვია. უამრავი დრო დაედა ეს ყველაფერი დაიხარჯა ამაზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მართლა 16 კვირის განმავლობაში ვასმევდით ამათ პეროქსიდს და გლიცინს ერთად. არავითარი ტოქსიკური ჟანგი პირიქით, ესე იგი ამასაც წონაში მოიმადეს, იმიტომ რომ ეტყობა კლავდა ეს ბაქტერიებს იმაში და ქონდა. ეხლა რა არის პრინციპი? დაუბრუნდეთ ისევ აი ამას ორ კომპონენტს. წყალბადის ზეჟანგი კლავს ყველაფერს, რაც არის უჯრედის გარშემო, ანუ ბაქტერიებს, ეს ჩვენ გავაკეთეთ, ვირუსებს გაკეთდა ინდოეთში და ფინეთშიც კეთდება ახლა და სოღოებს. მაგრამ როცა რა ნაწილი ხო შედის უჯრედში. და იქ ვახმედებთ ასე ვთქვათ ანტიდოტს, რომელიც კლავს ამას. და ესე იგი მისი ცუდი თვისებები უჯრედში განეკალებული. ეს არის რასაც ვეძახით გლიპერა, ანუ ნამარშეთ ფირმა, რომელიც გამოუშვებს ამას და ეს იქნება ესე ორ კომპონენტიანი სისტემა, რომელიცაც აქვს ერთ მხრივ კვლელობა შეუულია იმისი რა ქვია ყველა ინფექციური აგენტის, მეორე მხრივ კიდე ნეიტრალდება აი ამ აგენტის. ესე ფაქტობრივად ეს არის გლიცინის და წყალბადის ზეჟანგის უხეშად თქვათ ნაზავი. კი, და თუ რაღაც პატარა რაღაცები დამატებული, მაგრამ თავი ეგ არის. ნუ ძვირი არ უნდა დაჯდეს. არა, ძვირი არ არის და ფაქტობრივად მომყარებული. ეს ნუ ეს არის გლიცინი. დიახ, დიახ. დაიცავ. ოთხვაზე გლიცინი. კი, კი, ორი ლარი ღირს ჩვენთან ტაბლეტები აფთიაქში. ხო და მაგრამ ეს არის წყალბადის ზეჟანგი. და ეს მომივიდა თავში, იმწუჩივე ვიფიქრე რომ ეს არის რა ქვია და დავიწყეთ, ნუ რასაკვირველია დაპატენტება, ყველაფერს ვაჩვენებს პატენტი განცხადებული, ევროპული პატენტი, ის ალბათ ამერიკულიც იქნება ყველაფერი. მაგრამ თავი ის არის რომ მე ეს მთელი ერთ წელიწადში ცხვირში ვისხარ აი ამ აი ამ ნარებს. და მე არაფერი არ დამემართებ. ნამდვილად, შეგურალია, მაგრამ შეგურალია ავიცარი კიდევაც და ეხლა მეორე ჯერაც ავიცრი, მაგრამ ეს არის ისა რომ ეხლა მაღაზიაში გადავალთ რომ ესე ეს მე მგონია რომ არ არის. ანუ თქვენ ამბობთ რომ ცხვირში შეიძლება ამ ნარები დაიცვა თავი. ზუსტად გამოსაზღვრეთ ეს წყალს. ცხვირში გამოსავლები გამოვა ალბათ ძალიან ჩქარა საქართველოსში იქნება ალბათ 1-3 ცხვირში. რა სამბაც ხვერს? დიახ. რა ჩება ხვერს? დავეწყეთ გამოსვლის სწორედ მაგით ჩატარდება ფინეთში და ინდოეთში მიდის. ინდოეთში ძალიან ჩქარა მიდის და ალბათ უფრო ჩქარა წავიდა საქართველოს, იმიტომ რომ მათ ჭირდება ეს ამბავი და ეს იქნება ასე ვთქვათ თელი ნუ თელი კომპლექსი აი ასეთი რაღაცების და როგორც კი, იმიტომ რომ სვაჩერს პირში რომ ვივლებთ, ეს არის 3%-ია იმასთან რა ქვია ექიმთან. მილისეკ დიახ. 3%-იანი ცხვირში ეს მარე საშინელება ეს არ შეგვიძლია. ამიტომ ჩვენ გამოთვალეს სწორი კონცენტრაცია, რომელიც ასე ვთქვათ შეიძლება შეიძლება და მე ზუსტად მაგას ვისხამ დღეში ორჯერ ან სამჯერ, როდესაც ვიღაცა ვწდები და ვიცი რომ ასე ვთქვათ არაფერი არ დამეხმარდება ჩემი ნათესავები თბილისში, ჩემი მეგობრები, ყველა გერმანიის ყველა ამაზე. აი მე ეხლა ამ გადაცემის მერე ისედაც პირბადეს არავინ არ იკეთებს და თუ ყველამ დაიწყო მაგაზე მინდა სწორად. ალბათი ზეჟანგის შაცხა შემთხვევაში მე არ ვამტკიცებ რომ ეს ანტივაქსერი და არა. ეს არის როგორც იცით, აი ეხლა ჩემი ვიზიონი, ანუ ხედვა როგორი. დიახ. ეს არის როგორც კბილის პასტა ან რა ვიცი ფხვნილი ცხვირისთვის. რომელსაც დღეში ერთხელ, როდესაც ადგები, გაიკეთებ
ხო ესე იგი ეს იყოს ისე რომ არ დაგესხას არა. კვილის მასაც ხوار იმაშובה რომ ელა ჩვენ კვილები ხო უთხრება. დიახ, დიახ. ანუ ეს არის შეიძლება ითქვას რომ ჰიგიენა. რასაკურველია, რასაკურველია და ეს მინდა რომ თელმა ჯერ საქართველოს მთი დავეჭოთ ინდოეთს და მე თელმა სოფლიო ასე ვთქვა დაი ყოველ დღე გაიკეთოს ეს რომ აღარ იყოს არავითარი ინფექცია ის რაც ჩვენ ჩვენს გარშემოა და ეს რასაკურველი ჩემი ვიზიონი იყო. ანდახან ვიზიონები თუდან თავდება როგორც ვიცი. არა, ამდენი ხალხი რომ მუშაობს ეხლა. ეხლა რაზე პრინციპში, რაზე მუშაობთ? ეხლა უკვე ჩასაწვეთებელი უკანდევს, ხო? ანუ ეხლა რა რის დახვეწაზე? ბატონო შორის ეხლა არის ინდოეთში არის ის რომ დაახლოებით ერთი 1000 კაცამდე იქნება გამოცდა, რომ წვეში რომ ნუ მე რეკითხავენ მაგალითად, ხო არ დაიკარგა სუნის გრძნობა? ხო, რა თქმა უნდა. რასაც მამაშა, ამ ეს მნიშვნელოვანია, რომ ეს ამას კონდეს საქართველოსი ზოთაჩურის შეტანილი ვარ განცხადება რომელიც სამინისტრო ასე თქვა თამას ყველაფერს წვერში ნუ დარწმუნებული ვარ ეს წავა იმიტომ რომ ესე იგი ვარიანტი არის არ კლავს საქართველოს მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია პროპორცია ალბათ ეხლა აბსოლუტურად გასაგრძელი პროპორცია რომ დაიცვა სახში გაკეთება მაგალითად ჩემს გარშე ჩემ გარშე იქნებოდა კანარი შეშულელი, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება ვიღაცა მეტი შეისხას ნაკლები და არ არის კარგი. ამიტომ ისევ ჯობია რომ ის რაც ასე ჩვენ მოამზადებ და ეს დამტკიცებული იქნება სხვადასხვა გამოკვლევებით და დამყარებული იქნება ცდებზე და კლინიკურ კვლევებზე და მე რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაღაცნაირად ეს ავიტაცოთ. საჩვენებს ეს იმასე კი არ არის მხოლოდ რომ რაღაც ჩემია და ძალიან მნიშვნელოვანია მე მგონი რომ მაგალითად გრიპის ეპიდემიები ზამთარში, ხო? დიახ, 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 რა თქმა უნდა. არ არის საჭირო კოვიდი იყოს. ყოველ დღე რო რაღაც ის დაიჟღო თავი, ალბათ მე სხვაზე ესე გადავიტანე ზამთარში. დიახ, არა ისე გავრცელებულია ზოგი ნიუ-იორკსაც კი ხმარობს ხოლმე ამ. ეი, არა, რა არის, იცით, ნიუ-იორკი თუ ვიღაცამ დაამტკიცა რომ მართლა რაღაცაზე მოქმედებს. გაჯობია. ხო. ამ შემთხვევაში მე ვიცი რაზე მოქმედებს. მე მაგალითად, ეხლა დეტალებში მართლა არ მინდეშეს, მაგრამ გლიცინის ასაკეთებს თუ მინდათ მოგიყვებით, მაგრამ მაშინ ყველა დაიღლება და თქვენ პირველი მათ შორის. თქვენი ინსტიტუტიც თუ არის ჩართული ამ ექსპერიმენტში, თუ არა? ასაკეთებელია ჩართულია და ეხლა კოლეგებიც თვითონ ინსტიტუტი. კი, ასაკეთებელია და ნუ ესე იგი ესეა რომ როდესაც ერთადერთი ის იყო რომ როდესაც ინსტიტუტი ჩართული ანგაგებით რომ ჩვენი ერთ-ერთი დირექტორი მუშაობს ეგრეთ წოდებულ ორგანოიდებს. დიახ. ეს ორგანოიდები არის არც ორგანო არ არის და არც ცილების, ერთი კი არა, უჯრედების ასე თქვა კულტურა. ეს არის რაღაც თითქოს ორგანო. მოდა მაგაზე გამოვცადეთ ეს ისინი რა ქვია ჩვენ ისინი ჩვენებრად ესე იგი არ კლავს ორგანოებს მაგრამ როდესაც დაუმატებს სხვა ვირუს არა კოვიდს იმიტომ რომ კოვიდის ხმარება გერმანიაში შეუძლებელი ხო ხო იმას კლავს სხვათ შორის ძალიან ბევრია ვირუსები გამოიყება იმისთვის რომ ეგრეთ წოდებული ტრანსფექცია მოხდეს უჯრედებში დიახ დიახ მოდა ამიტომ ესე იგი მაგალითად წვანე იმებს რა ქვია ცილებს ცილები აქ დამუჯრედებს რომ შესაძ ინფექცია ხდება მთელი უჯრედები წვანდება დაუმატებ ჩვენ იმას აღარ წვანდება და კიდე ეს ასე თქვა ორგანოიდის არ კვდება და ასე შემდეგ და მოკლედ ეს ყველაფერი არის ძალიან ძალიან სოლიდური რომ მართლა ისა რა ქვია ექიმბაშური არა ექიმბაშ არ ველაპარაკები რაღაც თქვენ თვით რომ ნიორი მე მაგალითად სხვაჭერ ნიორი და ყველაფერი გასაგებია იმიტომ რომ ანტიბიოტიკები ზუსტად ისე იყო თავისთავად. აჰა. 30-იან წლებში ანტიბიოტიკები იყო როგორც ნიორი დღეს. რომ რაღაცას აიღებ, დაასხამ და კვდება ბაქტერია. მე დაჭირდა ამას 15 წელი რომ მართლა გადაქცეულიყო ნამდვილ მეცნიერებას და ის ქიმიური და სინთეზი მეცნიერები რომელიც მარტო ორი ნობელის პრემია ერთხელ და მეორე სამი ნობელის პრემია შემდეგ გაიცნო. უნდა დაგემშვიდობოთ, ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემაზე და წარმატება გისურვოთ პირველ რიგში, ანუ ის რომ დაგიჯერონ, ეს არის მთავარი, ხო?